საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 31 აგვისტოს სიახლეებს ნინო ვარდაპეტიანი გაგაცნობთ. ბოლო 24 საათში კიდევ 79 ადამიანი გარდაიცვალა და 4778 დაინფიცირდა ქვეყანაში. დღიურად დაცრილია 25670 მოქალაქე. რაც შეეხება რეგიონებს, სამცხე-ჯავახეთში COVID-19-ის ახალი 67 შემთხვევა დადასტურდა. ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკში ხანძარია, ბორჯომისა და ახალციხის საზღვარზე ცეცხლი ტყის მასივს მოედო და ამ დროისთვის 1 ჰექტრამდე ფართობზეა გავრცელებული. ძირითადად ცეცხლი უკიდია ბალახს და ტყეში წაქცეულ ხის ტოტებს. ადგილზე მობილიზებულია საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის შესაბამისი ჯგუფები. ხანძრის ქრობის პროცესში ჩართულია სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენიც. სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია, დამატებით სიახლეებს თვალი ადევნეთ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ-გვერდზე. გამოშვებას ახლა დღის მთავარი თემით ვაგრძელებთ. სასწავლო პროცესი სკოლებში 15 სექტემბრიდან 4 ოქტომბრამდე დისტანციურ რეჟიმში განახლდება. ანალოგიური რეგულაცია გავრცელდება უმაღლეს და პროფესიულ სასწავლებლებზე. 4 ოქტომბრამდე შეზღუდული დარჩება სააღმზრდელო დაწესებულებების მუშაობა და ეს ეხება როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო ბაღებს. აღნიშნული გადაწყვეტილება დღეს საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. სასწავლო პროცესი სკოლებში 15 სექტემბრიდან 4 სექტემბრამდე დისტანციურ რეჟიმში განახლდება, უკაცრავად 15 სექტემბრიდან 4 ოქტომბრამდე დისტანციურ რეჟიმში განახლდება. ანალოგიური რეგულაცია გავრცელდება უმაღლეს და პროფესიულ სასწავლებლებზე. 4 ოქტომბრამდე შეზღუდული დარჩება სააღმზრდელო დაწესებულებების მუშაობა და ეს ეხება როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო ბაღებს. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს ეპიდემიოლოგიური ვითარების სტაბილიზაციის ტენდენციის მიუხედავად კვლავ აქტიურად გამოიყენონ პირბადე, როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეში, დაიცვან სოციალური დისტანცია და აქტიურად ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში. სასწავლო პროცესის კიდევ ერთხელ ონლაინ რეჟიმში განახლების გადაწყვეტილება ბორჯომში ადგილობრივებმა შეაფასეს. ნაწილი მომხრია სწავლა დისტანციურ რეჟიმში განახლდეს, ნაწილი კი ფიქრობს, რომ თუ სწავლა საგანმანათლებლო დაწესებულებებში არ განახლდა, ბავშვები ხარისხიან განათლებას ვერ მიიღებენ. პირველი კლასელი მოსწავლე მასწავლებელს ვაში ხდება და არ გაიცნოთ, კარგია? რავი, ძალიან ცუდია რა ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველ კლასელები მიდიან სკოლაში რაღაც და ბავშვებმა არ იციან არაფერი ხა და კომპიუტერით კიდე ვერ იაზრებენ საერთოდ რომ გაკვეთილზეზიან. ძალიან მაგარია. რავი, დაცულები იქნებიან უფრო ბავშვები. ბავშვები უფრო სკოლაში რო მიდიოდნენ და საუბრობდნენ უფრო უკეთესია. ვიდრე ონლაინ. ონლაინ თითქმის არანაირი მას არ ეძლევა შედეგს. ძალიან ცუდია. იმიტომ რომ ბავშვები სკოლაში ვერ ივლიან. მინდა რომ დაიწყოს უნივერსიტეტში. რატომ? ვერ ვიღებ შესაბამის განათლებასთან, ხალხთან კომუნიკაცია კარგია. ონლაინ სწავლება რთულია, როგორც მოსწავლეებისთვის, ასევე მშობლებისთვის, მაგრამ ჩვენი ჯანმრთელობისთვის როგორც საჭიროა, ისეთ გადაწყვეტილებას იღებენ. უკიდურეს შემთხვევაა შვილო, მაგრამ აბა რას ვიზამთ, თუ კი სხვა გამოსავალი არ იქნება და ჯანმრთელობა პირველ რიგში აუცილებელი ბავშვებისთვისაც, მასწავლებლებისთვისაც და სკოლების ყველა თანამშრომლებისთვისაც. უნდა ჩატარდეს გაკვეთილები. რატო ფიქრობდა, რომ ბავშვმა უნდა ისწავლოს სკოლაში და მასწავლებელთან, რატო არა ეს ონლაინ გაკვეთილები და ეს. ტანჯავენ ბავშვებსაც, მშობლებსაც და რა ვიცი, ძალიან ცუდია ონლაინ. ჩემი აზრით სკოლაში სიარული უფრო ჯობია, ვიდრე ონლაინ სწავლა რა. ასეთ სიტუაციაში არ დაიწყოს ის ჯობი, არც ონლაინ და არა. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, ვთვლი რომ ალბათ ესე ჯობს. მასწავლებლების და ბავშვების უფრო დაცულები იქნებიან. ანუ ხა ზოგადად ცუდი არის, იმიტომ რომ ნორმალურ შედეგს ვერ ვიღებთ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ კარგი არის იმ მხრივ, რომ ძალიან ცუდი სიტუაციაა და ჩემი აზრით ჯობია რომ ონლაინ დავიწყოთ. პირველკლასელები და მათი მშობლები ახალი სასწავლო წლისთვის ემზადებოდნენ. მოლოდინი ჰქონდათ, რომ სწავლის დაწყებას საკლასო ოთახებში შეძლებდნენ. წინასწარ შეარჩიეს სასკოლო ტანსაცმელი ზურგჩანთა, თუმცა ამ ყველაფრის შენახვა 4 ოქტომბრამდე სახლში მოუწევთ. როგორ ფორმატში გაგრძელდება სკოლაში სწავლა 4 ოქტომბრის შემდეგ ეს ჯერ არავინ იცის. ახალი სასწავლო წელი სკოლებში დისტანციურად განახლდება. 15-დან 4 ოქტომბრის ჩათვლით მოსწავლეებს გაკვეთილებზე დასწრება სახლიდან მოუწევთ. როგორც მშობლები ამბობენ, მათთვის განსაკუთრებით რთული იქნება ბავშვებს აუხსნან რა არის სკოლა და სწორად მიაწოდონ სასწავლო მასალა. დღეს შევიტყვეთ, რომ ესე სკოლის პირველი დღე შედგებოდა კომპიუტერთან და არა სკოლაში, მით უმეტეს, როდესაც მივდივართ პირველ კლასში, ეს ძალიან დიდ დისკომფორტთან არის დაკავშირებული. დისკომფორტს რო თავი დავანებოთ, ანუ
თითქოს ეს ყველაფერი ხალისი და ეს ყველაფერი დაიკარგა. ოჯახში ისეთ განწყობით ვიყავით, რომ პირველ კლასში აღარ მიდიოდა, მომზადება სხვანაირი იყო, ბავშვსაც ძალიან გული დაწყდა, იმიტომ რომ ყველაფერი შერჩეული იყო ტანისამოსი, ვარცხნილობა, ჩანთა გქონდა შეძენილი და ეს მისვლის პირველი ეს მეგობრებთან გასაუბრება, პედაგოგთან შეხვედრა, ყველაფერი სხვანაირად წარმოგვედგინა და უბრალოდ კომპიუტერთან დავსვა და იქიდან ავუხსნა ის, რომ დაიწყო სკოლა, გახდა მოსწავლე და ასე შემდეგ, მშობლისთვის ძალიან რთულია. დიდი გოგო მყავს კიდევ, რომელიც მე-6 კლასში გადავიდა. იმაზე იმდენად არ ვნერულობ, იმიტომ რომ წინა 2 წელიც ასე თუ ისე იცის ონლაინ სწავლების რეჟიმი, მაგრამ აი ბიჭთან დაკავშირებით, რომელიც პირველ კლასში მიდის წელს, ძალიან დიდი შეფერხებები გვექნება დარწმუნებული ვარ. პირველი რომ თან მუშაობ და ცოტა შეფერხება იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბავშვთან ვერ დავждები, რომ მეც მოვისმინო, რას აუხსნის მასწავლებელი, რომ გადავცე ჩემს შვილს სწორედ. და ამიტომ ეს პირველი შეფერხება იქნება, რა თქმა უნდა. შემდეგ ბავშვის განვითარებაც, როგორ გაიგებს ონლაინ ახსნილ თემას სიტყვაზე. სახში ახლა მასწავლებელი როცა ზის გაკვეთილზე და უხსნის ბავშვს, ალბათ უფრო მარტივი გასაგებია, ვიდრე ახლა სახში მშობლის ახსნილი. ყველანაირად ვემზადებოდით ნივთებით, რა თქმა უნდა, სკოლაში წასვლის რაღაცა იმით, რომ განწყობით, რომ ვივლიდით სკოლაში და ურთიერთობა გვექნებოდა მასწავლებელთან, ბავშვებთან. დისტანციურ სწავლებაზე დღეს განათლების მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. მიხეილ ჩხენკელის თქმით, სასწავლო პროცესი ეპიდსიტუაციის დასტაბილურების შესაბამისად ფიზიკურ სივრცეში გადაინაცვლებს. სკოლებს, პროფესიულ კოლეჯებს და უმაღლეს სასწავლებლებს. 4 ოქტომბრამდე ეს დაწესებულებები იფუნქციონირებენ დისტანციურ რეჟიმში. რაც შეეხება სკოლებს, მინდა დავაკონკრეტო, 15 სექტემბერს, როგორც არის გამოცხადებული, სასწავლო პროცესი იწყება, სემესტრი დაიწყება, მაგრამ დაიწყება დისტანციურ რეჟიმში და ეს იქნება 4 ოქტომბრამდე. რაც შეეხება 4 ოქტომბერს, მინდა დეტალურად აგიხსნათ, რა მოხდება ამ რისკში და როგორი კრიტერიუმით ვისარგებლებთ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვექნება დიფერენცირებული მიდგომა. ეს გულისხმობს შემდეგს, რომ იმ ქალაქში ან სოფელში, სადაც ინფიცირების მაჩვენებელი იქნება 4%-ზე ქვემოთ, იქ სწავლა განახლდება უკვე საკლასო ოთახებში და შესაბამისად აუდიტორიებში, ანუ დასწრებულ ფორმატში. ხოლო იქ იმ ქალაქებში და სოფლებში, სადაც 4%-ზე მაღალი იქნება დისტანციური მაჩვენებელი, გაგრძელდება კვლავ დისტანციურ ფორმატში. გასულ წელს სწავლა სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში ჰიბრიდული მეთოდით მიმდინარეობდა. პანდემიამ ყველა სფეროსთან ერთად ზიანი განათლების სფეროსაც მიაყენა. ერთიანი ეროვნული გამოცდები ჩააბარეს, უმაღლეს სასწავლებლებში ჩაირიცხნენ, თუმცა სწავლის გაგრძელება თბილისში უნივერსიტეტის აუდიტორიის ნაცვლად ისევ სახლიდან მოუწევთ. ბორჯომელ სტუდენტებთან, რომლებმაც სახელმწიფო გრანტი მოიპოვეს, ჩვენმა ჟურნალისტმა ლიზი საფარიანმა ინტერვიუ იქამდე ჩაწერა, სანამ საკოორდინაციო საბჭო სწავლის ფორმატთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებდა. განათლების მიღება მათ ფიზიკურ სივრცეში ერჩივნათ. ბორჯომელი ლევან გიკაშვილი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. მან საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე ჩააბარა და 100%-იანი გრანტი მოიპოვა. იგი ბორჯომის მესამე სკოლის კურსდამთავრებულია. ამავე სკოლიდან 100%-იანი სახელმწიფო დაფინანსება მოიპოვა ნათია მაისურაძემაც. ლევან სტუდენტობა ახარებს, თუმცა სწავლის დისტანციურ რეჟიმში გაგრძელების ამბავი არ მოსწონს. როგორც ყოველთვის გადატვირთული იყო საიტი, ამდენი აბიტურიენტი რო შედის და ვერ შევძელი შესვლა, დამეხმარა მეგობარი და როცა მითხრა რომ 100%-იანი დაეწერა, ვერაფერი ვერ აღწერს იმ ემოციებს. ძალიან მიხარო და მთელ ოჯახს გაუზიარე, მეგობრებმა ეგრევე მომილოცეს, საკმაოდ ემოციური იყო ეს ამ ყველაფრის გაგება. აუდიტორიებში სწავლა იქნება უფრო უკეთესი, რადგან მოსწავლეებს ექნებათ შანსი უკეთ შეიცნონ, ჯერ ეს ერთმანეთთან გაიცნონ ერთმანეთი და ასევე ლექტორებთან ექნებათ კითხვა-პასუხის რეჟიმი.
ბორჯომის მუნიციპალიტეტიდან 70%-იანი დაფინანსება მოიპოვა ლუკა ჩადუნელმა. ის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში, საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. ლუკა ჩადუნელი ბორჯომის ნომერ 1 საჯარო სკოლის მოსწავლე იყო. 9 კლასის შემდეგ სწავლა კადეტთა სკოლაში გააგრძელა. ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავიდა. თუმცა ამბობს, რომ ნაკლებად გაითავისებს. აწუხებს ის ფაქტი, რომ სტუდენტური ცხოვრების დროებით გატარება სახლში მოუწევს. ემოციები ველოდებოდი და იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი წყალობი დავშრა იმისაც რომ ეს შედეგი დამედო შესაძლოა უფრო მეტიც შემეძლო, მაგრამ ჩემი თავით მაინც მაყავ. სწავლა ონლაინ განახლება რაც ჩემთვის რა თქმა უნდა გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ რთულია, როცა სასწავლებლად ხაბარებ და უბრალოდ ტელეფონით გწევს სწავლა და არა აუდიტორიებში. 50%-იანი დაფინანსება მოიპოვეს ვაკო ხაჩიძემ და თედო ფხიკიძემ. ვაკომ არჩევანი შეაჩერა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტზე და ეკონომიკის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. ხოლო თედომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, სამართლის ფაკულტეტზე ჩააბარა. თედო ფხიკიძე ბორჯომის ნომერ 6 საჯარო სკოლა დაამთავრა. ვაკო ხაჩიძემ კი მესამე საჯარო სკოლის კურსდამთავრებულია. ის დისტანციურ რეჟიმში დაწყების შემთხვევაში ვაკომ შესაძლოა წელს სწავლაზე უარი თქვას. დიდი ალბათობით ონლაინ დაიწყება სწავლა, რაც მე ძალიან არ მინდა და თუ ასე მოხდება, დიდი ალბათობით გამოვტოვება ამ წელს და შემდეგი წლიდან დავიწყებ სწავლას. რა ვიცი, იმედია არ მოგვიხდება პირველივე კურსზე, პირველივე წელს ონლაინ სწავლა და რა ვიცი, ესე პირდაპირი კომუნიკაცია მასწავლებელთან მექნება, ლექტორთან. ჩემთვის რა თქმა უნდა პრიორიტეტული იქნება, რომ უნივერსიტეტში პირდაპირ ლექტორის პირისპირ და საკლასო ოთახებში დასწრება. ეს ძალიან ამარტივებს სწავლასაც და თვითონ აღქმის უნარსაც. აადვილებს ონლაინში, როგორც წინა სასწავლო წელს დავუკვირდები სკოლაში, არც ისე რთული იყო, თუმცა შეგუება მაინც გვინდა. ის რომ უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესი დისტანციურ რეჟიმში დაიწყება, ეს გადაწყვეტილება დღეს საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე მიიღეს. განათლების მინისტრის განცხადებით, გამონაკლისი მხოლოდ მედიცინის სტუდენტებისთვის იქნება. ერთადერთი გამონაკლისი უნივერსიტეტებში ეს გახლავთ მედიცინის პროგრამის სტუდენტებისთვის პრაქტიკული, ლაბორატორიული და კლინიკური მეცადინეობები. მინდა აღვნიშნო, რომ თეორიული მედიცინისთვისაც მთლიანად იქნება დისტანციურად 4 ოქტომბრამდე და რაც შეეხება მანამდე უფლებამოსილება ეძლევათ უნივერსიტეტებს, რომ მედიცინის პროგრამის სტუდენტებისთვის კლინიკური, ლაბორატორიული და პრაქტიკული სამუშაოები აწარმოონ დასწრებული ფორმატით, ოღონდ აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა, რომ ამ აქტივობების დროს როგორც სტუდენტები, ასევე პროფესორ-მასწავლებლები, რომლებიც ამ პროცესს უძღვებიან, უნდა იყვნენ ორჯერადად აცრილები. ესეც მნიშვნელოვანი კრიტერიუმია. 4 ოქტომბრის შემდეგ, როგორ ფორმატში გაგრძელდება სწავლა უმაღლეს სასწავლებლებში, ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭო მოგვიანებით იმსჯელებს და გადაწყვეტილებას ოქტომბრის პირველ რიცხვებში მიიღებს. დისტანციურ ფორმატში სასწავლო პროცესი უნივერსიტეტებში, სკოლებში, საბავშვო ბაღებში და განათლების ხარისხი პანდემიის ფონზე. ამ თემაზე ახლა უფრო ვცლად გადაცემის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ეთერში გვერდება. დღის ამბების შეკითხვებს უპასუხებს მედიის და კომუნიკაციის საგანმანათლებლო კვლევითი ცენტრის თავმჯდომარე, განათლების ექსპერტი მარიამ გერსამია. მოგესალმებით გადაცემაში, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. პირველ რიგში როგორ შეაფასებთ საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ გადაწყვეტილებას უნივერსიტეტებში, სკოლებში და საბავშვო ბაღებში სასწავლო პროცესის კვლავ დისტანციურ ფორმატში დაწყებასთან დაკავშირებით. რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღო მთავრობამ და ეს როგორ აისახება იმ მოსწავლეებზე თუ სტუდენტებზე, რომლებიც სწავლის დაწყებას ფიზიკურ სივრცეში ელოდნენ. განსაკუთრებით კი პირველკლასელები და ბაღის აღზრდელები. მოგესალმებით. პირველ რიგში, როდესაც ასეთი გადაწყვეტილების მიღება ხდება, როგორ უნდა გაგრძელდეს საგანმანათლებლო პროცესი, უნებრივია, რომ პირველ გადაწყვეტილებას ცენტრალურ დონეზე ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლები იღებენ,
და იმის და მიუხედავად გადაწყვეტილება როგორი იქნება დღეს ან 2 კვირის მერე ან 2 თვის მერე განათლების სისტემა სამივე დონეზე ამ შემთხვევაში გულისხმობს სკოლამდელ განათლებას, იქნება ეს როგორც საგანმანათლებლო სკოლები თუ უმაღლესი განათლების სექტორი უნდა იყვნენ მზად იმისთვის, რომ განახორციელონ როგორც ონლაინ სწავლება, უკეთესად და ნაკლები დანაკარგებით, ნაკლებ დანაკარგებში გულისხმობ აკადემიურ დანაკარგებს, სოციალურ დანაკარგებს და ასევე ფსიქოემოციურ დანაკარგებს. ასევე მზად უნდა იყოს იმისთვის სკოლები ინფრასტრუქტურით და თავისი რესურსებით, რომ სწავლა გააგრძელონ პირისპირ. ანუ ჩვენ რეალურად 2 კვირის მერე ან 1 თვის მერე საკოორდინაციო საქმე ისევ რომ ვიტყვას, რომ შეგიძლიათ სწავლის განხორციელება პირისპირ, ჩვენ უნდა ვიყოთ დაწინებული იმაში, რომ სკოლები ამისთვის მოემზაden. უნივერსიტეტებში ცოტა განსხვავებული სიტუაცია, იმიტომ რომ თავად უნივერსიტეტები მთელ მსოფლიოში ონლაინ სწავლების რეჟიმზე მაინც ადაპტირებულები იყვნენ და ჩვენ მოგადინებულიც კი ვიყავით, რომ ესეთი შერეული მეთოდი გვქონოდა და ნებისმიერ შემთხვევაში ეს შერეული სწავლება, ონლაინ სწავლება რაღაც დოდით როგორც ჩანს, მაინც დარჩება. და უნივერსიტეტებში სხვა გამოწვევები არის უფრო. აქ საქმე გვაქვს სტუდენტებთან, დასწრულ ადამიანებთან, მეტი თვით ორგანიზება, მაგრამ ძალიან დიდი დანაკარგები, აი ამ შემთხვევაში გულისხმობს კომპლექსურ დანაკარგებს, ზიანს არის დაწყებით კლასებში, სკოლამდელ განათლების საფეხურზე და საბავშვო საფეხურზე. აქ როდესაც ხდება საბაზისო კომპეტენციების გამომუშავება, როგორც არის კითხვა, როგორც არის წერა, როგორც არის ანგარიში, ონლაინ სწავლებით მთელ მსოფლიოში ჩატარებულმა დაკვირვებამ მაჩვენა, რომ ეს ზიანი არის ძალიან დიდი. მაგრამ ასევე ამპატა ქვეყნებმა, სხვადასხვა კვლევებ ორგანიზაციებმა, სხვადასხვა კვლევები გამოიკლიეს, რა ტიპის ზიანი არსებობს და მასზე რეაგირება უნდა მოახდინოს. ჩვენთან რა უნდა გაკეთდეს? რა არ გაკეთებულა და რა უნდა გაკეთდეს? თითოეული სკოლის დონეზე, თითოეული რაიონის დონეზე, თითოეული სოფლის დონეზე, ქალაქის დონეზე. ყოველ სკოლაში მასწავლებლებმა პრობლემის ჩართულობით, დირექციასთან ჩართულობით იდენტიფიცირება უნდა მოახდინონ, იმის რა ტიპის დახმარება სჭირდებათ მათ, იმისთვის რომ უკვე არსებული ზიანი შეამცირონ. აი, კარგი იქნებოდა, მაგრამ საგაფრთხილო სკოლები რა ყოფილიყო, საფხულში, როდესაც აი ღია იყო, დაუშვათ, შესაძლებელი იყო ამის გაკეთება, გამოკვლეული იყო, მაგრამ პირველ ყველაფერმა რა ითვისეს. ან სხვა კლასებში რა ვერ გაკეთდა სასწავლო გეგმის მიხედვით და დამატებით გაძლიერებული იყო ეს კომპეტენციები. ან ინფრასტრუქტურულად რა ჭირდება დაუშვათ სკოლას. მე ვიყოდა სკოლის დირექტორს, მასწავლებლებს ისაუბრეთ პრობლემებზე და შემდეგ აცნობეთ განათლების სამინისტროს კონკრეტულად რა სჭირდებათ, რამდენი ბავშვისთვის სჭირდებათ ლეპტოპი, რამდენი ბავშვისთვის სჭირდებათ დამატებითი რესურსები, მასწავლებლები შეიძლება დამატებითი, დამლაგებლები დამატებითი. მაგრამ ეს მომავალზე ორიენტირებული ინფრასტრუქტურაც უნდა ავაწყოთ, იმიტომ რომ პანდემია ასად არ დაწყდა, 2-3 თვეში ცეკვირება სკოლის მომზადება ინფრასტრუქტურულად იმისთვის, რომ მან მიიღოს მოსწავლეები და შემდეგ უნდა შვიდე, ხო? აი კარგი იქნება თუ განათლების სამინისტრო ონლაინ გააკეთებს სკოლაზე რეალურაცემებს, სად როგორ არის მომზადებული სკოლა, სად რა შეიცვალა, რა დამატებით რესურსებს თავაზობს სკოლა იმისთვის, რომ მოსწავლეებმა და მასწავლებლებმა აი ეს ზიანი შეამცირონ, რომელიც არის. კრიზისი თავისთავად მომამდე იყო განათლების სისტემაში, ჩვენ ვიცით, რომ აგრეთვე გააზრების კუთხით, მათემატიკური უნარების კუთხით ჩვენ ძალიან საგანგაშო მდგომარეობა და სავარაუდოდ ეს ზიანი გაიზრდება, ამიტომ ამას ჭირდება ძალიან სასწრაფო რეაგირება. კარგად უნდა გავიაზროთ ის, რომ სამწუხაროდ არ ხდება, არ ღვიქვათ ის პრობლემები, რომელიც მოგვიტანა უკვე აი ამ ტიპის წლიანმა პაუზამ ვიტყოდი, მე ესეთ სწრაფად გადაწყობაც არ იყო. და შემდეგ უნდა მოხდეს ამაზე რეაგირება და
კონკრეტული ნაბიჯების გადაგმა იმისთვის, რომ ეს ზიანი როგორაც აღმოიფხვრას. კი ბატონო, სანამ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული, იუნისეფი და ჯანმო ყველა სახელმწიფოს მოუწოდებდა არ დაეკეტა სკოლები და სწავლა საკლასო ოთახებში დაწყებულიყო. მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის შეექმნათ უსაფრთხო გარემო. როგორ ფიქრობთ, რატომ არ გაითვალისწინა საქართველოს მთავრობამ ამ ორგანიზაციების რეკომენდაცია და როგორ აისახება თქვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ, როგორ აისახება განათლების ხარისხზე დღევანდელი ეს გადაწყვეტილება? ანუ რა შედეგთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? რატომ არ გაითვალისწინა ეს რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლებამ? რეკომენდაცია ეხრდნობა ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაციის ანალიზს. ჩვენ ანალიზზე დაყრდნობით უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დადასტურებული ფაქტია, რომ თუნდაც ცოტა ხნით განათლების შეწყვეტა, პროცესის შეწყვეტა და აი ერთ ხანძლივ პერიოდში ესე დისტანციურად წარმართვა ზიანს აყენებს, ნამდვილად აკადემიური მოსწავლეობა დაიწყებს. ეს ვიცით უკვე კვლევებით, სკოლის მიტოვების იმ მოსწავლეთა რაოდენობა, რომლებიც სწავლას აღარ დააგრძელებენ, შეიძლება გაიზარდოს, სტრესი და სოციალური ინარჩუნებები, ყველაფერი კომპლექსში ზიანს მოგვიტანს. საქართველოში აი ესეთი კომპლექსური ანალიზი სამწუხაროდ სკოლების დონეზე ანალიზი ჩვენ არ გვაქვს. ცალკეული კვლევები არსებობს, მათ შორის განათლების კოალიციის კვლევები, თუმცა იქაც საუბარია იმაზე, რომ არ არსებობს ესეთი რაღაცა წერტილოვანი ანალიზი და ეს არის სწორედ გასაკეთებელი. რომ ჩვენ ყოველ სკოლას მივუდგეთ ინდივიდუალურად და ყოველ ბავშვს მივუდგეთ ინდივიდუალურად, იმიტომ რომ სოფლის ერთ სკოლაში შეიძლება სჭირდებოდეთ მაგალითად ინგლისის კაბინეტის გახსნა და მეორე სკოლაში შეიძლება საჭირო იყოს უკეთესი ხარისხის ინტერნეტი ან ლეპტოპების შეძენა. ჩვენ ხედავთ რეალურად, რომ მასწავლებლები ძალიან ბევრი ტელეფონით ეხება გაკვეთილზე. გაკვეთილის ჩატარება მეტო ინტერნეტით უზრუნველყოფა არ არის. ის გულისხმობს ონლაინ განათლება, გულისხმობს დამატებით ონლაინ რესურსების დათვისებას, კომპეტენციების ტრენინგები უნდა ჩატარდეს მასწავლებლებისთვის, რომ მათ კომპეტენციები გაიმყარონ, ხო? ამიტომ აი ამ მიმართულებით ჩვენ როგორ ხვდებით ახალ სასწავლო წელს, ამაშია პასუხი. რატომ არ გაითვალისწინა? არ გაითვალისწინა, იმიტომ რომ სკოლები არ არიან მზად, უსაფრთხოდ არ არიან. აი ჩვენ მაგალითად უნივერსიტეტში, იქ სადაც პატარა ჯგუფებია, იქ სადაც აი სამაგისტრო საფეხურზე სწავლების საფეხურზე თუ დაახლოება იქნება, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ შევძლებთ ადმინისტრირებას და გამენეჯმენტებას და მართვას, პროცესის მართვას და ეს სკოლების დონეზეც, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის აი ამ საკოორდინაციო საბჭოს თანხმობის შემთხვევაში. თავი რა თქმა უნდა არის განსაზღვრელი ეპიდემიოლოგიური სურათი. ზოგადად ყველაზე ესეთი სწორი მესიჯი, რაც ამ დღეებში ისმის, რომ სკოლები უნდა დაიხუროს ბოლოს და გაიხსნას პირველი. ეს სწორია, რადგან აი ფაქტიურად ჩვენი შვილები, რომლებიც სკოლაში ვერ დადიან, არიან პანდემიის შვილები, არ ვიცი, ომია. რაც ჩვენ 90-იანებში გამოვიყარეთ, რომ რაღაც პერიოდი სკოლები დაიკეტა საერთოდ სამოქალაქო ომის გამო და მან ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ჭერს თაობას, იგივე ხდება აქ. და ამას სტატისტიკაც კი ადასტურებს, რაც ხელმისაწვდომი არის თუნდაც ეს ზედაპირული ანალიზის საფუძველზე, რომ მაგალითად 63,000-ზე მეტ მოსწავლეს არ ქონდა ინტერნეტთან ხდომა. ან ქონდა კომპიუტერი, მაგრამ იყო თბიდან გამოსული ეს კომპიუტერი და მოძველებული. რომ ჩვენ არ ვიცით რეალურად არ ხდებოდა მონიტორინგი რამდენად მოსწავლეებს, რომელიც უსწრება გაკვეთილს, ამბობ მითვისებს იმ კომპეტენციებს. მასწავლებლები ხშირად იმასაც ამბობდნენ, რომ არ ამბობდნენ გაკვეთილებს, მოტივაცია არ ქონდათ ბუნებრივია მოსწავლეებს და მათ უწევდათ რაღაც შეღავათების გაკეთება, რასაც პანდემიამდე არ აკეთებდნენ. აი ამ ყველაფერს სჭირდება გააზრება და შეთავაზება. სკოლა უნდა შესთავაზოს, მასწავლებლებმა უნდა შესთავაზონ რეცეპტი მათ უნდა დადონ და ამ პრობლემების დანახვაც უნდა მოხდეს. მე ამ გონია რომ მასწავლებლები ამაზე არ ლაპარაკობენ, იმიტომ რომ აი ესე მიიჩნევენ, რომ ლაპარაკობენ ყველაფერზე კარგად არის. ეს ცოტა
ცოტა მგონია რომ სპორტთა მემკვიდრეობის დაღიც არის. არა, უნდა ვილაპარაკოთ ზუსტად იმაზე, სად არის პრობლემა, რომ მე გამოსავალი ვიპოვოთ. და რაც მთავარია, ვიტყვი რომ აი საარჩევნო პანდემია, რომელიც საქართველოში არის, ყველაზე დიდ პირთა განათლების სექტორს, იმიტომ რომ მასწავლებლები არიან დამატებით სტრესში, დირექტორები არიან დამატებით სტრესში, იმიტომ რომ მათ უწევთ ამ საარჩევნო პროცესში მონაწილეობა, როგორც კომისიის წევრები, სკოლებში არის ძირითადად საარჩევნო უბნები და ვფიქრობ, რომ ესეც უნდა დასრულდეს საქართველოში, რომ სკოლა იყოს მარტო საგანმანათლებლო პროცესისთვის და არა საარჩევნო ციებ-ცხელებისთვის. ესეც შესაძლებელი იქნება აუცილებლად. დიახ, თქვენ საუბრისას აღნიშნეთ, რომ ჯანმოს და იუნისეფის რეკომენდაცია სახელმწიფომ იმიტომ არ გაითვალისწინა, რომ უსაფრთხო გარემო არ ქონდა შექმნილი. დისტანციური სწავლება მოგეხსენებათ ახალი არ არის არც საქართველოსთვის და არც მსოფლიოსთვის და თქვენ აღნიშნეთ ასევე საუბრისას, რომ საჭიროებების შესწავლა არ მოხდა გასული წლის მაგალითზე. ეხლა რამდენად არის საქართველოს საჯარო სკოლები, საგანმანათლებლო დაწესებულებები დისტანციურ ფორმატში სწავლების დასაწყებად. ანუ ეს საჭიროებები გამოკვლეულია და ყველა რესურსი უკვე მობილიზებულია, რომ დისტანციურ რეჟიმში განახლდეს სასწავლო პროცესი? აი სწორი კითხვაა და პასუხი აქვს სწორედ ის არის, რომ კონკრეტულ სკოლაში შეიძლება სხვადასხვა საჭიროებები ჰქონდეს. ერთი სკოლა შეიძლება მზად იყოს ამისთვის, რომ ონლაინ უფრო შაშანდებზე უკეთესად განახორციელოს სასწავლო პროცესი, მოკლები დანაკარგებით, მაგრამ სხვა სკოლა შეიძლება საერთოდ იყოს მზად. ამასთან იცით რა არის, ამას წინ უსწრებთ რა ვიცით, აი გულადიანი ხედვის არ არსებობა. ანუ თქვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ არ ვიცი, შეიძლება ერთი წლის მერე უცბად მოგვიწიოს, კიდევ თქვა ონლაინ რეჟიმში ყოფნა. ანუ ონლაინ რესურსები არის შესაძლებელი და ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია არ არის, რომელი სკოლა როგორ არის მზად. უბრალოდ სტიქიურად მიყვებით პროცესს და ეს რა თქმა უნდა აზიანებს თქვენს პირველ რიგში სწავლებას აზიანებს და განათლების ხარისხს აზიანებს. ამიტომ არაფერი ესეთი კომპლექსური არ გატარებულა, ესეთ ცენტრალიზებულად რაღაც შეიძლება იყო რაღაც ინსტრუქციები გაცემული, ცენტრალიზებულად გაკეთდა გარკვეული ღონისძიებები გაკეთდა, მაგრამ ამ სიტუაციაში არ შეიძლება გამოგვჩეს ჩვენ მიზნობრივად რომელ სკოლას რა სჭირდება. და აი ამის ანალიზი სამწუხაროდ არ სადარდევს. თუ კარგი იქნება თუ ეს გაკეთდება რაც შეიძლება სწრაფად და თვითონ მასწავლებლები აქტიურებენ, დირექტორები აქტიურებენ, მოსთხოვენ მთავრობას განათლების ბიუჯეტის გაზრდას და მოითხოვენ ამ ბიუჯეტს თვითონვე შეცვალონ სკოლაში არსებული ვითარება და რა თქმა უნდა მათ სჭირდებათ ეს ძალიან დიდი დახმარება. აი ამ კუთხით. ოფლაინ იქნება სწავლების პროცესში, ორივე შემთხვევაში უნდა არსებობდეს გეგმა და ესე 10 წლიანი გეგმა კი არა რაღაც 10 წლიანი გეგმა ივერია როგორ უნდა გაწინდეს, რასაც თავადობს ხშირად განათლების სამინისტრო და სხვა სამინისტროები. ძალიან კონკრეტული ხედვა იმით, რომ სკოლას რითი ეხმარებიან, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მიდის მერე მოსწავლეებს. და ბოლო კითხვა, თქვენ მოლოდინი როგორია 4 ოქტომბრის შემდეგ, როგორ ფორმატში შეიძლება განახლდეს სასწავლო პროცესი? 4 ოქტომბრამდე გასაგებია დისტანციური ფორმატი. ამის შემდეგ როგორ შეიძლება განახლდეს მოლოდინი, პროგნოზები როგორია ამებით ვითარების ფონზე, საბავშვო ბაღებში და სკოლებში, უნივერსიტეტებში როგორ შეიძლება გაგრძელდეს სწავლა მონაწილეები? ჩემს სურვილს ვიტყოდი ჩემს სურვილს პირველ რიგში, რომ პრიორიტეტები დაისახოს. პრიორიტეტი ამ შემთხვევაში უნდა იყოს დაწყებითი განათლების კლასები, რომ სკოლა იმით მაინც მოუმზადოს ინფრასტრუქტურულად, რომ მარტო დაწყებითი საფეხურის მოსწავლეები მაინც მიიღოს და ამისთვის მოხდეს მომზადება. თქვათ უფრო ფასოლები შეიძლება რაღაც პერიოდულობით შეგვეპირაში ერთხელად მოვიდნენ სკოლაში, აი ამ ტიპის გეგმა იქნებოდა კარგი, ნებისმიერ შემთხვევაში დაწყებით საფეხურს ჭირდება მეტი დახმარება და მეტი მხარდაჭერა. უნივერსიტეტებთან ეხება აქ შეიძლება უნივერსიტეტები თვითონ დამოუკიდებლად ავტონომიურად მიიღებენ გადაწყვეტილებას და იქ უფრო დეცენტრალიზებული არის ფაკულტეტების დონეზეც გარკვეული გადაწყვეტილებები და შეიძლება მაგისტრატურაზე იყოს პირდაპირ ჰიბრიდული შერევა. შეიძლება ამაზე ვთქვათ მსჯელობა და უკვე უნდა იყოს გარკვეული მოდელები ამისთვის უნდა არსებობდეს ისე და ისე პრიორიტეტებს გამოვყოფთ მე, რომ
სკოლამდელი და დაწყებითი საფეხურის ბავშვებისთვის სკოლა უნდა გაიღოს და იმედია რომ ამ მიმართულებით დაიხარჯება მასწავლებლის ბიუჯეტის რესურსებიც. მადლობას გიხდით ჩართვისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დღის ამბების შეკითხვებს პასუხობდა მედიის და კომუნიკაციის საგანმანათლებლო კვლევითი ცენტრის თავმჯდომარე, განათლების ექსპერტი მარიამ გერსამია. ახლა კი გამოშვების დასრულებამდე ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ, როგორი ტემპერატურაა მოსალოდნელი მომდევნო დღეებში ბორჯომსა და მეზობელ ქალაქებში. ასეთი იყო 31 აგვისტოს დღის ამბები. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და Facebook-ის გვერდზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.